Александра Пайчадзе, модели, 23 წლის. Სიმაღლე 1.79 მ, 56 კილოგრამი. გარშემოწერილობა 80-60-80. ყავს 3 წლის შვილი დემეტრე. Თავისუფალ დროს ყოველთვის დემეტრესთან ვარ. ერთად ვარჯიშობთ, ერთად ჭიდაობთ, ერთად ბოქსავთ. Აბსოლუტურად ყოველთვის ვაკეთებთ ერთად. Და ძალიან უყვარს და სულ მეუბნება, რომ დედიკო, შენ ჩემი ლამაზი დედიკო ხარო. Сандра არის ძალიან ერთგული მეგობარი და კარგი ადამიანი, რომელიც ცხოვრებაში გაძლევს სტიმულს. ცვლილებები ძალიან უყვარს, უდმივად შეაქვს საკუთარ გარეგნობაში შესწორება. ყოველთვის ფორმაში არის და, ну, რა თქმა უნდა, ბუნება მას აჩუქა ბევრი რამე იმის, როგორც გამოიყურება, მაგრამ ხელსაც ახმარს და ძალიან მნიშვნელოვანია. Александра, გამარჯობა. Ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღებ მონაწილეობას ჩემ ახალ რუბრიკაში, რომელსაც ქვია Refresh-ი და იქნება ის პირველი გამბედავი გოგო, რომელიც მიიღებს მონაწილეობას და დარეფრეშდება. ნანუკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ რუბრიკის პირველი სტუმარი ვარ. ერთი სული მაქვს, როდის გავიზიარებ თქვენ ექსპერიმენტებს და თქვენ რაღაც შემოთავაზებებს. გეშინია თუ არა ექსპერიმენტების და ხშირად შეგიცვლია თუ არა იმიჯი? ვინც მე მიცნობს, გეტყვის, რომ ალბათ წელიწადში მინიმუმ 4-ჯერ ვიცვლი მე იმიჯს. ვცდილობ, რომ ყოველთვის ვიყო განსხვავებული, საინტერესო, რა თქმა უნდა, და არასოდეს არ ველიდები ექსპერიმენტებს. ყოფილ ვარ რადიკალურად ქერაც, ყველაზე მუქიც, ბიჭური თმაც მქონია. რა შეცვლიდი საკუთარ თავში? თუ არის ესეთი რა, მისი შეცვლაც გსურს. იმისათვის, რომ იდეალურ სიმეტრიას მივახცია, მე მჭირდება ზემოთ 90 მკერდის გარშემოწერილობა, ასე რომ მიხვდი ალბათ მკერდის პლასტიკურ ოპერაციას აუცილებლად გავიკეთებ. კიდევ სახეზე რევიტალიზაცია, ტუჩის ოდნავ კორექცია, თვალის დაჭიმა, აი ნებისმიერ რაღაც ისეთ მიკრო ჩასარევ რაღაცებს გავიკეთებ. რატომ გადაწყვიტე სპორტით ასე აქტიურად დაკავება და მისი პროფესიონალურ დონეზე ათვისება? ეს არის ყველაზე მოდური რამ, რაც შეიძლება ადამიანმა გააკეთოს. იგივე ვიქტორია სიკრეტის მოდელები, სუპერმოდელები, ჟიზელი, ალესანდრა ამბროსია, იზაბელ გოლარდი, გოგოები არიან დაკავებული აგრესიული სასწაული სპორტით, პილატესით, კიკბოქსინგით, ტაიბოთი, ზუმბათი, იმისათვის, რომ მთელ მსოფლიოს დაანახონ, რომ იდეალური სხეული არის მხოლოდ ნავარჯიშების სხეული და არა მაინც და მაინც მხოლოდ გრძელი ფეხები. კამდე შენ იყავი მუსიკალური გადაცემა ტოპათის წამყვანი, სადაც იყავი ძალიან სექსუალური მიმზიდველი და მომხიბვლელი. ამ შემთხვევაში ხა შენ იქნები სპორტული გადაცემის რუბრიკის წამყვანი და მაინტერესებს გული ხوار წდება იმ სტილთან ამშვიდობა რომ მოგეწევს. არა ნანუკა, მე ვთვლი რომ გოგო და ლამაზი სხეული სპორტულ ანისამოში ბევრად სექსუალურად გამოიყურება და მომხიბვლელად გამოიყურება, ვიდრე შეიძლება საღამოს კაბაში. ძალიან დიდი სიამოვნებით მექნებოდა უფრო მეტი სპორტული ტანისამოსი ჩემ გარდერობში, ვიდრე აქამდე მქონდა. მოკლე შორტები, ფერად-ფერადი ტოპები, შარლები და დარწმუნებული ვარ, რომ ამ რეფრეშის საშუალებით ეს ყველაფერი გამიმართლდება და ჩემი გარდერობი შეიძლება სპორტული მაგარი ტანსაცმელი. დაგველოდეთ, სულ მალე სანდრას ახალი იმიჯით იხილავთ. მისი დარეფრეშება თმის ფერით დავიწყეთ. კლინიკა მედიშიკის სახისა და სხეულის გამაჯანსაღებელი პროცედურები ჩავუტარეთ და ბოლოს მისი ოცნების გარდერობით ჯომა სპორტმა შეავსო.